სასიამოვნო ატმოსფერო, კომფორტული გარემო, საინტერესო წიგნები და უახლესი ტექნოლოგია. საქართველოს უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა ყველა საჭირო ატრიბუტითაა აღჭურვილი, რაც სტუდენტებს მაქსიმალური ცოდნის მიღებაში ეხმარებათ. Ბიბლიოთეკა გამოირჩევა საქართველოს ნებისმიერი სხვა ბიბლიოთეკიდან იმით, რომ გვაქვს ისეთი საძიებო საშუალება, როგორც არის EBSCO და JSTOR-ი. Რომელიც მრავალ ბიბლიოთეკას არ აქვს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით სტუდენტები იყენებენ JSTOR-ს, განსაკუთრებით მაგისტრანტები და ის სტუდენტები, რომლებიც მუშაობენ ძირითადად რეფერატებზე. ჩვენ ბიბლიოთეკაში უახლესი უცხოური და ქართული გამოცემებია. წიგნების შეძენას ვაწარმოებთ როგორც ადგილობრივი ბაზრიდან, საქართველოდან, ასევე უცხოეთიდან, კონკრეტულად ეს არის პირსონის უდიდესი გამომცემლობა პირსონი. ინგლისიდან, ასევე ამერიკიდან მიძენს წიგნებს, გვაქვს უახლესი ლიტერატურა 2008 წლის გამოცემული წიგნებიც კი გვაქვს. დღის პირველ ნახევარში სტუდენტთა აქტივობა განსაკუთრებით დიდია. ისინი ინტერნეტით სარგებლობენ და მათთვის საინტერესო ლიტერატურას ეცნობიან. წიგნები ძალიან დიდი მარაგია, ასე ვთქვათ, თუმცა ერთადერთი რაც შესასურველია და არ არის, ეს არის წიგნები თემებად დაწყობილი. დანარჩენი ყველაფერი შესანიშნავად არის. კომპიუტერთან დაკავშირებით თუ კარგი იქნებოდა ცოტა სწრაფი ინტერნეტი იყოს, მაგრამ არ არის, მაგრამ იმედია გამოსადეგი. ბიბლიოთეკაში არსებობს ქცევის წესები, რომლის დაცვა ყველა სტუდენტისთვის სავალდებულოა. ჩვენი ბიბლიოთეკის წესები არაფრით განსხვავდება სხვა ბიბლიოთეკის წესებისგან. ანუ ჩვენი მიზანია შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც ადამიანს საშუალება ექნება იმეცადინოს, ისწავლოს და ასე შემდეგ. არ შეიძლება კომპიუტერების გამოყენება არასასწავლო მიზნით, არ შეიძლება მობილურზე საუბარი, ბიბლიოთეკის დაბინძურება და ასევე ჩვენ უფლებას არ ვაძლევთ სტუდენტებს და ასევე სხვა მომხმარებლებს შემოიტანონ პალტოები და ჩანთები ბიბლიოთეკაში. პოპულარიზაციის მიზნით სამომავლოდ საქართველოს უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა სხვადასხვა ინსტიტუტებში გასვლით აქციებს გეგმავს. ეს ბიბლიოთეკა არ არის მხოლოდ და მხოლოდ უნივერსიტეტის სტუდენტებზე გათვლილი, ეს არის ყველა მოქალაქეზე, რომელსაც ექნება სურვილი, გახდეს ჩვენი ბიბლიოთეკის წევრი და ისარგებლოს ყველა მომსახურებით, რასაც ჩვენ შევთავაზებთ. ჩვენი ბიბლიოთეკა სტუდენტებისთვის ცოდნის გაღრმავების საუკეთესო საშუალებაა. იგი კვირაში 7 დღე მუშაობს.